მიიღებენ თუ არა ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებული ოჯახები ახლა რეაბილიტირებულ კორპუსებში საცხოვრებელ ფართს სავარაუდოდ სამინისტროს მიერ წარმოებული აპლიკაციების საფუძველზე გახდება ცნობილი, რომელიც დევნილებმა სულ ახლახან გაიარეს. აპლიკაციაზე სტეფონში იძულებით გადაადგილებული სტატუსის მქონე 174-მა ოჯახმა გაიარა. Ზესტაფონში რეაბილიტირებული იქნა ორი კორპუსი, ეს იყო ყოფილი ცენტრალური საავადმყოფო შენობა და ყოფილი პოლიკლინიკის შენობა. Ისინი დასრულების ფაზაში არიან უკვე და იმისათვის, რომ დევნილების შესახლება მოხდეს კანონიერად და კანონის სრული დაცვით, ამისათვის მოხდა დევნილებისათვის სააპლიკაციო ფორმების შევსება, რომელიც მოიცავს ყველა კითხვას იმის შესახებ, თუ მათ რა შემოსავალი აქვთ, სად მუშაობენ, რამდენია ოჯახში სრულწლოვანი წევრი, არიან თუ არა სოციალურად დაუცველები, არიან თუ არა აფხაზეთის და რომელიმე ომის მონაწილეები ოჯახის წევრები და ასე შემდეგ. სააპლიკაციო ფორმა შეავსო ზესტაფონში მაცხოვრებელმა 174-მა დევნილმა ოჯახმა, რომელიც გადაგზავნილი იქნა სამინისტროში. ამ აპლიკაციების შევსებას თვითონ აწარმოებდა სამინისტროს სპეციალური ჯგუფი. უახლოეს ხანში მოხდება სააპლიკაციო ფორმების შეფასება ქულების მიხედვით და ქულების მიხედვით განაწილდება საცხოვრებელი ბინები. მიმდინარე წლის აპრილის თვეში ამ პროცესებთან დაკავშირებით ზესტაფონში მცხოვრებ იძულებით გადაადგილებულ პირებს სამინისტროს წარმომადგენელით შეხვდა და დეტალური ინფორმაცია გააცნო ახალი საცხოვრებლების განაწილების პრინციპთან დაკავშირებით. დღევანდელი შეხვედრა იყო საინფორმაციო შეხვედრა, რომელიც თითქმის ყოველდღიურ რეჟიმში ხორციელდება ჩვენი ტერიტორიული ორგანოს მიერ. ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ შეხვდეთ მოსახლეობას და ზოგადად მივაწოდოთ ინფორმაცია იმის შესახებ, თუ როგორ და რა პრინციპებით მოხდება ვთქვათ საცხოვრებელი ფართების განაწილების პროცესი. ზესტაფონში, როგორც მოგეხსენებათ, იგეგმება ორი და მიმდინარეობს ორი ობიექტის მშენებლობა. მოსახლეობას აქვს შეკითხვები, თუ როგორ იქნება საცხოვრებელი ფართებით დაკმაყოფილების პროცესი წარმართული, მათ მიიღეს ინფორმაცია კომისიის მუშაობის შესახებ და სავარაუდო ვადებზე, როდის შეუძლიათ განაცხადების წარმოდგენა. იძულებით გადაადგილებულ პირთა რეგისტრაციას განსახლებისა და ლტოლვილთა სამინისტრო 5 წელიწადში ერთხელ აწარმოებს. ეს პროცესი მუნიციპალიტეტში 98%-მა უკვე გაიარა. იმ პირებს კი, ვისაც რეგისტრაცია არ გაუვლიათ, დეტალების დასაზუსტებლად სამინისტროს ცხელ ხაზზე უნდა დარეკონ. ყოველ 5 წელიწადში საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა განსახლებისა და დევნილთა სამინისტრო ატარებს დევნილთა რეგისტრაციას. ეს იყო მორიგი რეგისტრაცია. ზესტაფონში აღრიცხვაზეა სულ 902 აფხაზეთიდან და ცხინვალის რეგიონიდან იძულებით გადაადგილებული პირი. რეგისტრაცია გაიარა დევნილთა უმეტესობამ, დაახლოებით 98%-მა. იმ დევნილებს, ვისაც არ გაუვლიათ რეგისტრაცია, შეუძლიათ მიმართონ სამინისტროს ცხელ ხაზს, რომლის ტელეფონის ნომერია 0-12-243-11-00 და ჩაეწერონ მათთვის სასურველ დროს 16 ნოემბრიდან 27 დეკემბრის ჩათვლით და გაიარონ რეგისტრაცია. სოფლის ექიმებს სტატუსი ეცვლებათ, 30%-ით მატულობს მათი ჯამაგირიც. ამ სიახლეების განხორციელების შედეგად ისინი თავისუფლდებიან მედიკამენტების შეძენისა და სხვა ხარჯების გაწევისგანაც. პროექტ სოფლის ექიმებთან მიმართებაში ჯანდაცვის სამინისტრო ამზადებს. ახალი მოდელით მათ არსებული ხელფასი უნარჩუნდებათ მინიმუმ 30%-იანი დანამატით, რომელიც ასევე იქნება ხელფასი და თავად არაფრის ყიდვა აღარ დასჭირდებათ, როგორც ეს აქამდე ხდებოდა. ჩვენ ფინანსდებოდით კაპიტაციურად, რომელიც შეადგენდა თვეში 500 ლარს, მაგრამ ეს იყო დარიცხული ხელფასი. დანარჩენი 400 ლარს ჩვენ ვანაწილებდით, ესე რომ მაშინ შედიოდა ყველაფერი, ასე ვთქვათ, ხარჯიც, ხელფასიც და ხარჯი საკმაოდ დიდი არის საიქმო ამბულატორიებში. ამით ჩვენ დენის გადასახადს, საწვავს ვყიდულობდით, ის საკანცელარიო ქსეროასლები, ისტორიების შეძენა, თუ კი რაც ჭირდება სოფლის ექიმს, ეს ყველაფერი აი ამ ჩვენ 400 ლარში შედიოდა. ახალი პროექტით ასე ვიცი, რომ არის პროექტი, რომ ექიმებს უნდა გაეზარდოს ხელფასი, როგორც გავიგე 30%-ით და რა იქნება, გითხრათ სიმართლე, ახლა ჯერჯერობით ასე ოფიციალურად არ უცნობინებია და არ ვიცით. ეს ვიცით მხოლოდ გადმოცემით, რომ 30%-ით იმატებს ჩვენი ხელფასი. რაც შეეხება სოფლის ამბულატორიის ფუნქციონირებას, ამაზე ზრუნვის პასუხისმგებლობას მთლიანად ჯანდაცვის სამინისტრო ისრულობს. you
იმერული კლუბიდან სერბის სპეციალისტის რადკო დოსტანიჩის წასვლის შემდეგ ზესტაფონის სიონთან შესახვედრად სამწვრთნელო შტაბმა მოამზადა. Მატჩი დავით აბაშიძეზე 3 ნოემბერს შედგა და ის ფრედ 0-0 დასრულდა. Თამაშის მიმდინარეობა სტუმართა სექტორიდან თვალყურს გია გეგუჩაძეც ადევნებდა. Თბილისის დინამოსთან სათამაშოდ იმერულ კლუბს სავარაუდოდ სწორედ გია გეგუჩაძე გაიყვანს. Შეხვედრა დავით აბაშიძეზე 10 ნოემბერს შედგება.